ბათუმი თბილისის საერთაშორისო კლასიკური მუსიკის ფესტივალი ღამის სერენადები 2020 დასრულდა. 4 სექტემბერს თბილისში დასკვნითი კონცერტი გაიმართა. კონცერტში მონაწილეობა კამერულმა ორკესტრმა, საქართველოს ვირტუოზები, დირიჟორმა ვახტანგ მაჭავარიანმა და პიანისტმა სანდრო ნებიერიძემ მიიღეს. ზუსტად ეს ჩემივე საფორტეპიანო კონცერტი, რომლის პრემიერაც გაიმართა დღეს, შესრულდა ფესტივალის ორკესტრის და მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანის ხელმძღვანელობით. Და ეს არ არის ჩვეულებრივი დამთხვევა, რამდენადმე ეს ყველაფერი დავწერე ბატონი გიგა ისაკაძის ფესტივალის ერთ-ერთი ხელმძღვანელის დაკვეთით. სპეციალურად ამ ფესტივალის ღამის სერენადებისთვის შეიქმნა ეს ნაწარმოები და მე მიხარია, რომ პრემიერაც ამ ფესტივალს ეკუთვნის, უბრალოდ გვეკუთვნის და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრ ნაწარმოებს შევქმნი ფესტივალისთვის, დიდი სიამოვნება და პატივი იქნება ეს ჩემთვის და შემდეგზე იმის იმედიც მაქვს, რომ არამარტო მე, არამედ სხვა სოლისტებიც შეასრულებენ ჩემი ვექმნილებებს. ბედნიერი ვარ პირველ რიგში, რომ ჩატარდა ფესტივალი. და მიხარია, რომ ის ძალიან კარგად ჩატარდა. კმაყოფილი ვარ, როგორც ორი რიცხვის კონცერტით ძალიან. ასევე დღევანდელი კონცერტით და ურთულეს პროგრამას დაეუფლა ორკესტრი. დასკვნით ღონისძიებაზე გაჟღერდა ბეთოვენის, შუბერტის, დვორჟაკის და იანაჩეკის ნაწარმოებები. სანდრო ნებიერიძემ სპეციალურად ღამის სერენადებისთვის შექმნილი მეორე საფორტეპიანო კონცერტი შეასრულა და საზოგადოების აღფრთოვანებაც დაიმსახურა. დასრულდა მეთორმეტეს საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები. მე მგონი ძალიან საინტერესო პროგრამა შევთავაზეთ მსმენელს. მთელი რიგი პრემიერებისა შესრულდა, როგორც ქართველი კომპოზიტორების, ასევე უცხოელი კლასიკური შედევრები. დღეს დასკვნით კონცერტზე შესრულდა ბეთჰოვენის, დვორჟაკის, იანაჩეკის სუიტა სიმებიანი ორკესტრისთვის შესრულდა პირველად საქართველოში, აგრეთვე შუბერტის უვერტიურა. მინდა გამოვყო სანდრო ნებიერიძის ფანტასტიკური მეორე საფორტეპიანო კონცერტი, რომელიც მან სპეციალურად ფესტივალისთვის შექმნა და ბწყინვალედ შეასრულა. მე ეჭვი არ მეპარება, რომ სანდროს დიდი მომავალი ელის და ვიმედოვნებ, რომ ეს კონცერტიც მრავალჯერ შესრულდება კიდე. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანს ამ ურთულეს სამუშაოსათვის, კერძოდ ამ ახალი კონცერტის შესწავლისათვის ურთულესი ძალზედ შეზღუდულ ვადებში და აგრეთვე ჩვენს შესანიშნავ საბაზო ორკესტრს, საქართველოს ვირტუოზები. კიდევ ერთხელ მადლობას უხდი მსმენელს და ვუსურვებ, ვემშვიდობები მომავალ წლამდის და ვუსურვებ შვიდობას და ჯანმრთელობას. აღსანიშნავია, რომ ფესტივალის დამაარსებელი მევიოლინე ლიანა ისაკაძეა, კონცერტის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი ისაკაძე, ფესტივალის მთავარი დირიჟორი მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანი, ხოლო დირექტორი ნინა ცაგარელი. საოცარი ემოციაა, როცა ათასობით მაყურებელს გაახარებ. ჩვენ ბედნიერები ვართ დღეს, რომ ესეთ რთულ პერიოდში შევძელით ყველა ჩვენ მხარდამჭერთან, პარტნიორთან და ჩვენ გუნდთან ერთად ჩაგვეტარებინა ეს ფესტივალი, ვფიქრობ, რომ ისევ ღირსეულად. მიმედოვნებ, რომ შემდეგ 2021 წელს ჩვენ დაუბრუნდებით პუბლიკას ჩოული ფორმატით. სწორედ ამ კონცერტით გამოემშვიდობა ბათუმი თბილისის საერთაშორისო კლასიკური მუსიკის ფესტივალი ღამის სერენადები 2020 მომდევნო წლამდე საზოგადოებას. ძალიან სასიამოვნო იყო მუშაობა კლასიკურ, ასეთ ლამაზ კლასიკურ პროექტზე. დღევანდელი პროგრამა იყო amazing. ლიანა ისაკაძის სახელობის ფესტივალი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ფესტივალი. მიხარია, რომ ლენო რეკორდსი იყო ჰოსტი წელს ამ ფესტივალის ვირტუალურად ჩატარების, კერძოდ სტრიმინგის ხმისჩამწერის სტუდიიდან. ნამდვილად იყო გამოწვევა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ კლასიკურ ძალიან ბევრ პროექტთან მუშაობთ, ასე ცოცხლად
ეთერში მიცემა ხმის და გამოსახულების დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ტელევიზია, ჩვენ ვართ ხმის ჩამწერი სტუდია, ნამდვილად იყო საინტერესო და დიდი გამოწვევა. შეგახსენებთ ფესტივალი ღამის სერენადები 27 აგვისტოს ქალაქ ბათუმში ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატულ თეატრში გაიხსნა. შემდეგ კი საკონცერტო საღამოებმა თბილისში გადმოინაცვლა.